მე ვარ თედო მჟავანაძე, 6 წლის. ვსწავლობ 25 საჯარო სკოლაში. ჩემი სიყვარული საქმეა ფეხბურთის თამაში. ახლა სულ ვთამაშობ მეგობრებთან ერთად. მე ვარ ძალიან კარგი მეკარე. ზოგჯერ ვთამაშობ შეტევაში, იმიტომ რომ მიყვარს გოლების გატანა. ჩემ კარიერაში მაქვს 9 გოლი გატანილი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. მივრბოდი, მოვატყუე, შორიდან დავარტყე და გავიტანე. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია რონალდო. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. მე მინდა ნაკრებში ვითამაშო 22 ნომრით. სახლში მაქვს ორი ბურთი. ერთი სახლში ვთამაშობ, ერთი ეზოში. მე რომ კარგი ფეხბურთელი გავხდე, მჭირდება 20 ბურთი. სახლში მაქვს მიქაუტა და თეთრი ფორმა. მინდა მქონდეს მწვანე ფორმა. უკან უნდა ეწეროს თედო მჟავანაძე. მე ვარ ნიჭიერი და კარგი ფეხბურთელი. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ მყავს კარგი კლასები და კარგი მოსწავლეები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ნუცა. ყველაზე ჭკვიანია ემილია. ყველაზე მშვიდია მეორე ემილია. მე ვარ ყველაზე მეგობრული და სიმპათიური. მეგობრობა არის ერთად თამაში. მე ახლა სამი მეგობარი მყავს და ახლა მინდა ოთხი. მე ვარ სიმპათიური ბიჭი და მყავს ლამაზი შეყვარებული. ეს არის პირველი და ერთადერთი შეყვარებული. სამშობლო მოვიყვან ვიქნებდი 20 წლის. შვილებს დავაქრა დემეტრეს და ზარას. გოგოს შვილს დაარქვეს ცოლმა. ჩემ ცოლს დავარქვე ნიაკოს. ჩემი შეყვარების საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია მარიტა ბარამიძე. ლამაზია, მხიარული და მეხუთე. ახლა მინდა რომ ვიყო 9 წლის, რომ ფეხბურთზე შევიდე. სახლში ვცხოვრობ დედა, მამა, ბაბუა, ბებია და ძმა მე. კიდე მინდა მყავდეს ორი და და ორი ძმა. ჩემი და 8 წლის და ქვია ნინი. ის არის ლამაზი პრანჭია, ჭკვიანი გოგო. ჩემი აზრით რომ ნინი გაიჭრება გამოვა სტილისტი. ჩემი ძმა 1 წლისაა და ქვია ვაჩი. ვაჩი არის სტილარა და ჭამელი. ის ალბათ გამოვა სპაიდერმენი. ბავშვობაში მეც მინდოდა სპაიდერმენობა. მამიკო არის სიმპათიური, ჭკვიანი და მხიარული. დედიკო არის ლამაზი, ზრუველი და თბილი. სულ მეხუთება და ძალიან უყვარს. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული ფილმები. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ხინკალს. მე ზღვაში შემიძლია შევჭამო 14 ხინკალი. აქამდე ჩემი რეკორდი იყო 9. კითხვა მიყვარს და ვისწავლე უკვე ასოები. ყველაზე უფრო მომწონს ასო ა. არ მომწონს ხ. იმიტომ რომ და საწვალები და საწერია. დედაშვილს ჯოხი რომ მქონდეს, რაც არ მჭირდებოდა იმას გავაქრებოდი. მაგალითად ძველ სათამაშოს. წინა მოვაწილე დამიტოვა კითხვა. ვისთან ერთად გაუფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავუფრინდებოდი დემეტრე აბაშიძესთან ერთად. ის არის ჩემი მეგობარი და კარგი ბიჭი. შევძე მოაწილეს უტოვებ კითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია მანქანა. 20 წლის რო გავხდები, ვიყიდი შავ ბემვეს. მე მგონი ამ მანქანით მოვიყვან ცოლს. ბედნიერება არის თამაში და ტრიკოს შეხუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.